დღეს ოთარ ჭილაძის დაბადების დღეა, ქართველი მწერლის, პროზაიკოსის, პოეტისა და დრამატურგის დაბადებიდან 92 წელი გავიდა. ნახოთ ვიდეო კოლეჯი და გავიხსენოთ ბატონი ოთარ ჭილაძე. აი, გავიდა ეს წელიწადიც და ამჟამადაც დავრჩი უცვლელი. კვლავ იმას ვიცავ, რასაც ვიცავდი. კვლავ თავგზას მიბნევს სუფთა ფურცელი. თუმცა ასეა ყველა, ვისაც ჯერ გული ხალისით უცემს. მე მომემატა დღეს 1 წელი და ამდენივე მომაკლდა უცებ. გარეთ კი ხმელი ფოთოლით სვივა და უფრო ადრე ბნელდება. ბნელა. ასე მგონია შენსავით ცივად, შენსავით მკაცრად მიმიღებს ყველა. გწყალობდეს ღმერთი, ვით დღემდე გწყალობს, ზედმეტს და უხამს არაფერს გკადრებ. მე ახლა შენგან სიძულვილს ვსწავლობ, როგორც სიყვარულს ვსწავლობდი ადრე. ასეა, თუ კი რაღაცას ელი, თუ იმ რაღაცას იმედით უცქერ, მე მომემატა დღეს 1 წელი და ამდენივე მომაკლდა უცებ. რა მოხდა თუ კი ვეღარ შევხვდებით? ამ ქვეყნად რაც კი ხდება შემთხვევით, მარადიული ის არის მხოლოდ. და ასეთია ყოველთვის ბოლო ნამდვილი გრძნობის, განცდის და ვნების. და მეც ამ დიდი კანონის ნებით მიყვარხარ, მაგრამ ამ სიტყვას ახლა იაფის სცენის სურნელიც ახლავს, რაც არ უხდება და არც ჭირდება. ამიტომ ალბათ გამიჭირდება მიწის წარმოთქმა, მაგრამ გახსოვდეს, მაგრამ გჯეროდეს, რომ არასოდეს არ დაგავიწყებ ჩემ ხმას და სახელს, შენგან მრავალი ტკივილის მნახველს და გზა, რომელიც გაიყო ორად და უკვე იქცა ცოდვად თუ ჭორად. იყოს დღე გრძელი, რომ შენი წილი თავისი ღორღით, ტვითა და ჩრდილით ტანჯვის გდად იქცეს და უცხო თვალი, ხრმის თუ მოხუცის, კაცის თუ ქალის, ხედავდეს მხოლოდ იმ გზაზე მავალს, რადგან დღეიდან მე შენი ხმა ვარ, რადგან მე უკვე ვიყავი ღმერთი და მოვიგონეს გრძნობა ჩემთვის, ჩემს დასაცავად და დასაღუპად და რისხვა გულმა, რაც დააგუბა, რაც გულს აქამდე ძალით ეკავა, წვრილმან გრძნობების სასალეკავად გასასვლელს ეძებს, რომ დღის იქით შენს ნაკვალებზე დიოდეს იგი და უსასრულოდ, დღისით თუ ღამით და თუნდაც მხოლოდ სულ 1 წამით იქცეს კოშმარად ან მოჩვენებად, დაგიფრთხოს ძილი და მოსვენება, რომ ფრთებს შეკვეცილ ფრინველის გზავსად, აღარ შეგეძლოს გაფრენ არსად. მერე რა მოხდა თუ უცხო თვალი, ჩვენი უცნაურ სეირით თვრალი ბაგეს გადასცემს დამცინავ ღიმილს და იმ ღიმილის უხეში ქიმი გაგვივლის გულში, შენ კი გახსოვდეს, რომ ვერ მიაგნებ ხსნას ვერასოდეს. მე რომ ვარ ჯვარიც და ეშაფოტიც და ჩემი სულის ყველა ნაფოტი იმ კოცონისთვის გროვდება ახლა, რომელზეც შენი სურვილით ახვალ, მაგრამ იქამდე შენი სახელი, ვით ჩემი მტრების თანამზრახველი ან ვით ურჩხული ცხრახმით, ცხრახელით დამახჭობს, თუ კი ამ ოძახებას ვერ შევძლებ უცებ. ოთარ ჭილაძე გავიხსენეთ და სხვათა შორის კოლაჟის დასაწყისში ოთარ ჭილაძის ლექს გეგი ნემსიწვერიძე კითხულობდა შესანიშნავად და მადლობა ამისთვის გეგის.